გაქვს მამული შვილებს ხმალი ვიყიდოთ მტერს რომ დაუხდეთ ისეთი ჯიბე თუნ დამავიდეს რომ ჩემს iPhone Switch-ში მოხდეთ ნატოც კარგია რუსიც კარგია გამოიცვალეს 7 პარტია თუ გინდა კიდევ 7 გამოვიცვლი ეგ არის ნახტი დემოკრატია დაიძინე დაიღვიძე დალე დაბრწამე მერე ერი დღე და ღამე ფიქრობს შველე ბარამე შველე ბარამე ერთხელ საქართველოში შველე ბარამე შველე ბარამე ერთხელ საქართველოში ფისო ბოტკოველის რეიტინგის საიდუმლო ვერავინმე რა მოხსნა სწორედ ამიტომ არ აქვს მას რეიტინგი სამი წამიერეთი არამდე 2 1 ეთერში ხარ მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო ეთერშია ფისო ბოტკოველის თოქშოუ და ჩემი დღევანდელი გადაცემის მთავარი თემა სექსუალური განათლება უნდა ისწავლებოდეს თუ არა ეს საგანი საჯარო სკოლებში ამ შეკითხვით ბატონ ჯუებესთან გადავდივარ ბატონო ჯუებე დიდი მადლობა გალბატონო ფისო მოწვევისთვის მაგრამ მე ამ თემაზე არ ვისაუბრებ გაგიკვირდებათ გალბატონო ფისო და ამ შემთხვევაში მე ბატონ ჯუებეს ვეთანხმები ამ თემაზე საუბარი არც მე არ მინდა არ ვეთანხმები არ მინდა კარგი რა ბატონებო ძალიან გთხოვთ ბავშვებს იმას ვასწავლით სკოლებში თემურ ლენგი რვაჯერო შემოესია საქართველოს და დედას როგ მაგას ვასწავლით ბავშვებს სკოლაში და სექსუალური განათლება თუ მივეცით მით უმეტეს თეორიული რა დაშავდება ამით ჩემი აზრით ჩემი დარწმუნებული ვარ მე ამაში, რომ მოზარდმა თვითონ უნდა გაიკვლიოს გზა, როგორც ეს ხდება ევროპულ ნორმალურ სახელმწიფოებში, როგორც ის დასრულიერი მოზარდი მან თვითონ უნდა გაიკვლიოს გზა და თუ ამას ის ვერ აღერხებს თვითონ, ხო? ამისთვის არსებობენ ჩვენ გვაქვს შესანიშნავი ბიძების ინსტიტუტი, ანუ ბიძას თხოვონ დახმარება და დაეხმარება ბიძა. რა მოხდა ბოლოს და ბოლოს, ამაში რა არის ცუდი? ე, ზოტიალოს, ე, რა? იმ დღეს საკუთარმა ძვიშულა, მოკიდახე და წამიყვანა ფოზებში. საათ? სადა ეგე დანისკენ რომ მიდიხარ მაგას? ბატონებო, ნუ აცდებით თემას დავუბრუნდეთ ისევ სექსუალურ განათლებას სკოლებში. მე მაქსი ბინძურეზე მეთქი. არ ვისაუბრებთ ხო? ვა! მეც არ მინდა ამაზე საუბარი. ჩემი აზრით საერთოდ, ხომ? ტელევიზიები ამაზე ყურადღებასაც კი არ უნდა ამახვილებდნენ. ბოლოს და ბოლოს არის უფრო მნიშვნელოვანი პრობლემები. მაგალითად სექსუალური უმცირესობები. ვილაპარაკო და ვისაუბროთ ამაზე. ჯერ სხვა თემებზე და აი სექსუალურ რაღაცა სწავლებებზე სკოლაში და არათ მნიშვნელობასაც არის ძალიან ნაადრევი ქალბატონო ფისო. ბატონო ჯობე, იქნებ შემი ჯამოთ თხევანდელი გადაცემა? რა უნდა შეგიძლიათ მეთქი, კაცო? არ ვსაუბროთ მე მაგაზე თქო, არ გვისაუბრია. კარგიც თქვენ არ გისაუბრიათ დღეს მაგ თემაზე. რაიმე ჩვენ და უბრალოდ ჩვენ გონი ბატონო ჩუბი ჩვენ მასე ვსაუბრობ. ვისაუბრა? ვისაუბრა დიახ. კარი მარალი არ არის ხალხო, წესიერად გარკვე. არ გვინდო და ამაზე. ბატონო ფისო ჩაგვინდო ჩვენ. სერგო, არმენა და მერაბა დიუმას გმირები ვითარიან. არმენა დარტანიანია, სერგო ათოსი, ხოლო მერაბა ორთოსი და არამისი ერთა. ვა, ალეკო, როგორ ახარ? კარგა, ალბა. ჩემი დაშო. რაც არ ახშას, შენ როგორ ახარ? რავი, არამიშოს რა. საწყალით ამაზე როგორ შემესო და გაასვენეთ ხო უკვე? 40 იყო კაცო. მართლა რასლაპა. ისაში ბარაქია. რა გინდა მითხრა პირდა? უი, ხო მართლა რა მინდოდა მითხრა. ისა, ალეკო, რა უნდა გითხრა ხა? აქ რა ხდება იცი? ცოტანი ვარ გაიგე და ბევრი საქმეა გასაკეთებელი და. ძალიან კარგი მერე თუ ბევრი საქმე. ხო, მაგრამ არ ყოფნის, ხალხი არ ყოფნის გაიგე და ვინმე შემინათესავი ხوار მოგვიყვანა მეთქი. ვინ შეინათცა? აი მაგალითად, ჩემი ცოლიზმა. მე რა ხელობა იცის? არა, ხელობა არ იცის, მაგრამ ეგრე ალეკო ხელობა არც მე არ ვიცი, მაგრამ რა არის ეხლა? ყოველ შემთხვევაში ეხლა მე რო საქმე არ ვიცი, არმენად მე რომ ხო იცი? ესენ რო საქმეს აკეთებ, მე ვიჩაგრები, გაიგე რა ხდება. იმას რომ მოიყვან, არც იმას არ ეცოდნება, არც მე და დაბალანსდება. რა ხდება? გაიგე, გაიგე. მოიყვან. ცადოთ, მოიყვანე და ცადოთ. აი, ალეკო, ხო, ვაჟა მოიყვანე, ხო. ვინ არის ვაჟა? ვაჟა? ხო, რა ვიცი, მოიყვანე მოკლედ იმას. მომისმენე შენ ახლა. ხო. მე ერთი გული არ ვიქნები. ხო. და შენ უხენძვანელი ლაქაურობას რა. ნუ უბრალოდ შენ იქნები, გაიგე? აი, გასაგებია. გაი. ჩუჩა, აი, მომისმენე. სუში? ეს რა საშინელება ვა? აკამდე ერთი უსაქმური ყავდა, ეხლა ორი უსაქმური ყავს. აგ რა იყო რა? რა გინდა? მოდი მოგვეხმარეთ რა. რა ერთ ასაწყობია ეს торპედო. რა торპედო ასაწყობი კი არა, გიტარა ასაწყობი, კაცო, მოიცე ერთი წუთი. ნახედე რა. ნახე რა. შენი ჯიპსი კინგი არა. ცოტანი ვარ რა. შენი ნათესავი ხო არ დაგვემატებინა? ჩემი ნათესავი დავამატოთ? ხო. ვინ ჩემი ნათესავი? ვინ და შენი ცოლიზმის ცოლის?
კაი ბიჭია, საქმე იცის მე რე? საქმე ეგრე არც მე არ ვიცი, მაგრამ მე რა ამ და არ მენამ ხომ იცია. ო, რა თქმა უნდა. თან ახლა მაგონე რო არ ვიცი რაღაცა. მე სულაც აა გასაგები, იშაგრები შენც და დავაბალანსოთ. კი ბატონო, მოვი. ჯო ხანაც ნახესო, შუმაშა ჩები არო, ერთ საქმეზე ვეზერი რა. ხანაც სამრი გახსნი. შეხედე რა დღეში არის, შემარია. ვაფშე არანაირი პატრონი. მეტო მაგ, ამათმანო დაგცხო გცემენ. განეშნა გცემენ. ესე მიცი რა სიზავენ? აი მე წავალ. ზმიან ცოლს მოვიყვან. და მე აი ძმას აიქ დაბაწებირებ მუშაობას. აი მე რე ნახოთ ვინ. როცი და ჩაიდიქს წიგდა რა ბოტა. განეშნა. მიდი და არხი. ვინდა შენი ცოლი ძმის ცოლი ძმის ცოლი ძმა? შენი ცოლი ძმის ცოლი ძმის ცოლი ძმა? რასი? დავიმართა, კაი ეს. ხო, დაბალანსება, დაბალანსება, დაჩაგვლა და დაბალანსება, გასაგებია. კი ბატონო, მოიყვანე. დაურე რა. და ვინ დაურე კი მოიყვანე, აღარ არის პრობლემა. ისე ისე. ნუ, მიდი. რა ამბავი რა? რა ხდება ახლა? რა ამბავი ახლა? რა ხდება? გამარჯობა. გამარჯობა. შენ ვინ ახარ გენაცოლი? მე სერგო სოლიზმავა. აა, სერგო სოლიზმავა. და შენ ვინ ახარ? სოლიზმავა. ჰა. და შენ ვინ ახარ? მე ამის სოლიზმა ვარ ბარა. შენ ვის სოლიზმა? მე არავის სოლიზმა არა ვარ. არავის სოლიზმა ახარ? არა. ხო და მაშინ დავაი დაახვი ერთად. მიდი, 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 მიდი. ეკა ძაბანაძე უკეთილ შობილესი ადამიანია. ასე იმიტომ ლაპარაკო, რომ მეც სესხი მაქვს აღებული დაბალ პროცენტში. 61-ში. კარგით ბატონო კოტე ვაკნებავთ? პენსია მინდა ბაბუ, ჩემი პენსია. პენსია მინდა ბაბუ, ჩემი პენსია. ვანი ვერ გავიგე. პენსია, პენსია. აა, პენსია გნებავთ? გასაგებია. ძალიან წუხართ, მაგრამ არ მოგცემთ. რატო? რამდენს იღებთ? 100-ი ბაბუ და 40 დამატება. ეს ის 40-ია ბაბუ. ახალგაზრდობაში სტეკლიაში რომ მუშაობდი და თითები რომ დავკარგე. ვერ ვიდან კომუნისტებს. ერთი თითი 20 ლარი რა ამბავია ვერ გავიგე. ძალიან მაინტერესებს. მიღებულ თანხას რაში დახარჯავთ? ლავით კომუნალურებს გადავიხდი ბაბუ. მაღაზიაში მაქვს ვალი. ესა საჭმელ სასმელს ვიხდი ცოტასა და წამების ფული პირველი ხში ბაბუ. და ლავით თუ დარჩა რამე საკამეროსაც გადავიხდი. კი, მაგრამ ეს თანხა თქვენ მაინც არ გეყოფათ ამ ყველაფრისათვის. სასმელ საჭმელში ხომ მეყოფა ბაბუ. მე პატონო კოდე მესმის, მაგრამ იცით რა არის? მაინც არ მოგცემთ. რატო მაგ მინდა ჩემი პენსია? მინდა. რატო? რატო არ მოგცემთ და მორჩა. გაიყინა. თქვენი პენსია გაიყინა. მორჩა, არ მოგცემთ. მე ჩრო მიყიდები ბაბუ. და ჩემი შეიძლება. შუკატუშილი ბაბუ. პენსია მაჩემი პენსია. ძალიან გთხოვთ, ნუ მაკარგინებთ დროს. თქვენც თუ კარგავთ ამ დროს, იმიტომ რომ ძალიან ცოტა დრო დაგჭათ. გამოიყენეთ ეს დრო და იწყწყლეთ ნორმალურად. იცი ჩემი პენსია იყო. ცოტა თავარ ბაბუ, ძალიან ცოტა ცოტა მაინც მაჭამეთ. ზუსტად ბაბუა ჩემით ლაპარაკობთ, ესე კი ყველა მოხუცი კაცი ერთნაირები ხართ და ამოსაწყვეტი ხართ მელანი. ვაი, ბიბული. მოხუცი. შორენა, ეხლა ვე აიყვანე ეს ფაშბატონი და გარეთ გადის, სადმე მიაყუდე კეთილზე. ცივა. ვაი, საწყალი. არ შეიძლება ეგ ასე ცნობი არ იყო, არ შეიძლება. მე მე დაკული მაგ, დაკული მაგ. მე ვერძე სოფლელებს ძალიან ბევრი ფული აქვთ. აი ძალიან ძალიან ბევრი. 50 მილიონი კუპონი. ჰე დავშენ. რა დღეში არის, ჰა? აგერ. ვერძე გამგეობის დარბაზში კონცილი არის? ჩვენ კი ვიარ დოკპატიშებს. აგიგია ეგეთ უპატივცემულობა, ჰა?
არ დაყვადრი და არ დაყვადიჟები. შენი ბრალია ყველაფერი. შენი ბრალია თამარი კაცო. ჰა. რა თარი შენი ბრალია? ხო, რა შენ რა დაყვადიჟები? თამადა არ უნდა იყოს შენა. მე რა გინდა ბიჭო, ჯერ ცუდი თამადა ვარ, ვინმეც რამე ცუდი უთქვია ჩემზე, ჰა? ი მოყვები ხოლმე თავი დანაო, პრეზიდენტის სადღე გზელო, პრემიერ მინისტრის სადღე გზელო, მერე მინისტრის სადღე გზელო, გამგებელი სადღე გზელო, მერე ბოლოში მერვე სადღე გზელო, ზამბობ ხოლმე მეფე პატარძისა. ისლება ხალხი მერე. მომისმინე შენა როგორც წესი და რიგია ეგრე ვაკეთებ მერე. ჩვენა ძმაო, თანამდებობის პირები ვარ. უნდა ახსენო ხოლმე სადღე გზელის დრო ძმაო, ეგრე კი არ არის. შენა იციხაზე მიფასოხე. ო მე ამ დაპატიჟეს კიდე ხო, კაი, შური და ბოღმით რა გამოლეს ხო? შეიძლება თარდა გოთიჟეს ხა. შეიძლება მიგეიცი და რატომ დაპატიჟე? არა და გუშინ მამაჩების გასვენებაში კარგად იყო ეგა? იო, არა. ცუდი კაცი ყოფილა. ვინ ბატონს უბრის სამრემო? აა. აი, აი თქოთ. მე მინდა ამ ჯიგიდან, პირველი ჯიგიდან, შვიდობის ალაზელო დავრიო. შვიდობა ყოფილიყოს ხალხო, კი უნდა და ზოგ-ზოგი ერთებს შვიდობა ყოფილიყო და მზეზობლები ერთმანეთს გადავკიდებულიყავით, მაგრამ ეხა მე სახელსა და გვარს არ დავასახელებ, ჩვენი სოფლის გამგებელი რომა, მაგრამ არ გამოუვა მაგრამ ბოზორსა და არც გამოუვა, გაიგეს, გაუმარჯოს აბა. ულაობენ რაღმის თანხა. ჩემზე თქვა კაცო ნაბოზობია, ხა? ო, ჩემზე თქვა. მაგასა ვიჩუ. აი შეთეთ ვინარი თამადა საერთოდ ხა? ერა თქო კაცო ჩემზე ნაბოზარია. ოლია მე მგონი, კოლია სხვა იყო. ოლია? ო. ყავსული მაგასა. ერე. მარა უნდა ჩემო, რა თქმა უნდა. ო, აბა მე რა ვიცი, რა ასგერჩის რა. მე საიდან უნდა ვიცოდი, ეს აი. აბა ზონი. აი. ამ ჯიგით მეგობრებო, სიძენა და მას გაუმარჯო. ერთ ადად რამეს გიზურებ ჩემო სიძე. აა ყოფილი ყო ჩემი გამგებელი ვიჩათლა. შეიძლება და პატარძალო. ჩემი გამგებლის მოადგილის წოლი ბოზი აყოფილი ყო. გაიგე? ნანაზე თქვა რა ხაც, ა? ა? შენ კიდე რაშივე შენზე რომ იყო ხომ და ნანაზე კაცო? ვა. აბა რა თქვა მაშინა? გამგებლის მოადგილის წოლიო. აა ბიჭო, მაინც კაცო, მე ხო მეორე მოადგილეცა მყავს არა? ხო და მაგაზე თქვა? მარე ხის ხო ხალია ცოლი როგორ ეყოლება მარე ხის? მე ჩემ ნანაზე თქვა აი. ან ტელევიზორს არ უყურებ, ან დედამიწაზე ნახდება რიცი კაცო. ვერ ახე და მისე გაიყვნა ხალხი ისე შეიცვალა დრო ძმაო, ახლა ქალსაც კი შეიძლება უკეყავდეს ცოლი, მაშა. ო. ო. მაინც ერთი ეკაი გავიგებ. შენად გაგინებენ, ა? ეხლა წავალ მე და მივლეთ მოულეთავ ყველაფერსა. მაიცა, მაგათ ვაჩვენებ მე სიტუაციის დაბრეტვას და. აი შენ კი გირაცვალეო. ისე შენ შენივე ძეთ ვიკი. ეხლა ნახე მაგათ ამო. აი გა, აბა. მაიცა. მოგინე წაიგეთ უკვე ხამს. მოგესალმები ძვირფასო საზოგადოება. კეთილო მეზობლებო. გელოდი არ არის ისესა. იტი კეროდი წვენი პირი დაუმტრია მაგათ აგინე ყველას შენ კი გენა. უერთდები თამადის სადღე ღერბელოსა. მინდა აღნიშნო რომ ძალიან ლამაზი დღე არის. გაუმარჯოს მეფე პატარაძამსა. ისე უნდა ისიც დავამძინო რა რომ ჩვენი გამგებელი არა ტრისტანი. მაგარი ჩათალახი და ნაბოზარი კაცია ეს. შენც გელოდი ა? შენც აგელოდი. შენც გამწირი არა? რა იყო რა შეკმულება ა კაცო? მაიცა მოვიდონა დაგიმწუნებ ყველა სათვლები. თქვენ არ გინახავთ ტრისტანიჩით ნამდვილი გაბრაზება, ჰა? აბა, დაგვარდი, დაგვარდი, ჩიჩუბე, ნუ იგინებით, ნუ იგინებით, კაცო. გამგებელი ხო ახლა? ტრისტანიჩი მოვიდა ხალხო, ტრისტანიჩი მოვიდა. სიმდენ და ფარს გაუმარჯოს, მეზობლებო. ეგდრიერად და სულ კარგად ყოფილიყვნენ, მაშა. აბა ერთხელ სასტუმრო კალიფორნიაში გერმანელმა კინემატოგრაფისტებმა პორნოგრაფიული ფილმის გადაღება დაიწყეს. მაგრამ ვეღარ დაამთავრეს. ეს შენმა მზარეულმა მომყიდა $500. გასვედები ეგ მზარეული, ბაზარს მიფუჭავს. ეხლა საქმეა თქვი. კაი, გეტყვი. იტინახ. კარგი.
მოდი ახლა დავითვალოთ. დავითვალოთ 5-ამდე. ძალა მოხდება. 2 3 5 Как и предполагала. Какие там акции ха там закаунобла джоджохец. Шудоби цава. Машин там я у купе. Алло. Алло, такси компания. Такси мне сейчас трапот. Сада состро Калифорния стан. Миса Марти. Миса Марти. Слушай, очнись, а дурак. Иди на сейчас дохнуть. Рави, рави, дурака, не могу уже. Коте исети кльдея, რომ 1981-ში კარლ ცაისის მოგება ეწერა ბილეთში. Эх, кивики. Уке мерамде на цели. Чем стаба тебе так слушен от в тебе? Киви, как совсес? Как сос? А по туман широ цаве дете срок за замеки, да? Че не сакуре на жакете? Вай, вай. Вай, эс как сос? Ромики, да гагра широ мец вам теле гагра бими курем да печу. Ой, боже мой, цаве ты цаве. Морчи лапарак шентен, чему сакуре лу киви? Эхла цаве, как вам танца цмелс, мео радепши. И тирану мео радепши. Ай ме урадепши ам, аму сацклета котем! Шени тетри костуми ро цайгу ро чабара да гакида! Шенките, ро да га саплавет, манчестери спормаши да гетрепши! Укварда, укварда, ое се иткуему да кота шензе! Егре ум додао да мархету! А я та знала, што шен аргин дода! Цавиди, ами ем сумаец гавкиди да! Че ми даба дебистгис супрас, пули маен смекнеба! Эх, киви, киви! Сиди, поведи. Кило садава не бизгиз. Ой, матлуба кота. Ахе, амагари подарка агиде, просто нахе. Хачи, тераж, ехе. Эх, ты цемет нахуа, парарис. Ахе, ну гори камагу. Подожди минутку. Садики да скаба. Путик жиава где еха. Путик жи? Эс чеми каба? Шени я хочен гигиде дамави. Рами киде. Мечева барес ме урадепши. Карги, карги хосе кентен чи вигиде пиро сатузе. Сато нахира авак дек го сехеде. Супта сали, а то. Кишми дараме. Эсет чемя. А жения. Эсет мечева баре ме урадепши. А, тла? Да. Сас колка продала? Хути лари. ხუთი ლარი მე 10 მივეცი. მაინც და ეხა ხუთი ლარი და დამიმატე. ერთხელ ნუკრიექიმმა მოხუცი ქალის სიკვდილს გადაარჩინა. როცა დაუყვირა ბრთხილად ბებო ამაზი გეჯახებაო. აკვარდ გამარჯობა. გამარჯობა. დაბრუნდით. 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 არ არის საჭირო, არა. აბა, რით შემიძლია დაგეხმარო ის მეგობარ? მე ვერ დაგეხმარებით, ექიმო. მე ვერ დაგეხმარები? ვერა. მოიცა რას ნიშნავს მე ვერ დაგეხმარები რა? როგორ მითხარით რა ხდება რას ნიშნავს? ექიმი ვარ. სულ სხვა პრობლემა მაქვს მე თქვენ დაგეხმარებით. არა, იცით, მე ძალიან დიდი გამოცდილება მაქვს საექიმო სფეროში, ხო ხდებით? ბოლო-ბოლო 2 წელი ინდოეთში ვსწავლობდი. რა ვიცი. გისმენთ? არა, რა არის იცი? ხო, გისმენთ, მითხარით. უძილობა მაწუხებს. უძილობა, ნუ, გასულ. კოშმარები, კოშმარები ღამით ვერ ვიძინებ. საშინელება. მე მე ღვიძება ესე შეშინებულს. აჰა. დავდივარ ოთახში, მივარ მაცივართან, მინდა ჯამო გამოვაღებ, მადა არა მაქვს. არა მაქვს ამოალისე მივარ თუ მაქვს ხო, მაგრამ კიდე არა მაქვს მადა. ესე ანებიულებული, დავდივარ ოთახიდან, ოთახში გავდივარ, გამოდივარ თან ერთ ოთახიანში ვცხოვრობ. მე უკვე ამ სიარულის აგან დაღლირს არ მყოფნის ჰაერი. ჰაერი რომ არ მყოფნის, გამოდივარ ქუჩაში, ქუჩაში გადავალ იქეთ ამ ხარეს, გადავალ აქეთ ამ ხარეს, აქეთ ხარეს დავჭები ოთახში, ისე ვიქეთ გადავალ, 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 გადავალ. დაღლილით ადგილს ვერ პოულობ, არ ვიცი რა გავაკეთო და აი უკვე ყოველგვარი იმედი რომ ამომეწურება და აღარ ვიცი რა გავაკეთო, შემოდივარ რომელიმე სამსახურში და ვიჯვავ. ესე მჭირს ექიმო. იცით, რა შეასახმე? აქ უფრო სხვა პრობლემაა, უფრო ფსიქოლოგიური, ანუ როგორ გითხრათ, ფსიქოლოგი გჭირდება, ფსიქოლოგი კი. ესე კი ფსიქოლოგი. ფსიქოლოგთან იბრძანდი ახლა. ანუ ხდა?
Rari. აღარ მინდა ფსიქოლოგი. აღარ მინდა ფსიქოლოგი? ასე ხო სამი. კარგად. ანუ ვერმი. კარგად აღარ. ფსიქოლოგი ხარშია. მე კაბინეტია. ბირჟაზე დგომის დროს სანჩიკამ დააცემინა. უგამ სტოტიში უსურვა. რაზეც სანჩიკამ პაპალამ მიუგო. იმ დღეს ამ ფაქტზე მნიშვნელოვანი არაფერი მომხდარა. ბიჭო, საიდან გაიგო მაგა რო ვეწევიდა რამე და მოსაწევი? რა საიდან გაიგო? შეხედე რას გავხარ, სარკეში ჩაიხედე, შეჩემა დო. სარკეში ჩაიხედე, ძმობას გაფიცები მენა. არა ხარ. ო მეფსია მაგრად. სად მოფსას? მაიც მეც მიდა ოფსა რა. ო მოფსეთ. ანუჟები დადია ვაფშე რა უნდა. აუ შენ სიცოცხლესピ. აუ და იმენა სახში რო ჩავიკეტები ერთი კვირა ვაფშე არ გამოვიდი. არ არის თო ვაფშე არ გამოვიდეთ იმენა საკაიფო. არა მოვისუნთ ქევიჯო. ბიჭო რა გასწორა თუ. მაგრამ მკიდი არა სატრაქში უნდა დამინახო და მომწებრო ვაფშე მაგარ. ანუჟე რატო ბოდია? სამგადიხარ. კომაის გამოგიჭირებ, ჯიგრებო. საქართველო მალე გაფრთხინდება, შეისხავს არწივის ფრთებს. ცაზე თეთრი მგრედი აფრინდება, სიხვარულს მოგვიტანს ბებს. ღმერთი მოფესინათლეს, ეს დღე მალე ინათებს. საქართველო გახდეს ფლიადი. შვენი გულები სიხარული დაენთება, ყველა ქართველი სოცნება სრულდება. შვენი გულები სიხარული დაენთება, გვიხაროთ ეს მალე მალე საქართველო გაწყინდება. განსე არასდროს გამდგარა, სამშობლოს დასაცავად დამდგარა. ქართველი მებრძოლად დაბადებული, სამშობლოსათვის თავდადებული. თაბარი დროშით გადავიაროთ, ავწიოთ მაღლა ავა პრიაროთ. თაბარი დროშით გადავიაროთ, ავწიოთ მაღლა ავა პრიაროთ.